სადმედი ხო? ავლაბარში. ავლაბრის ავტობუსელოდები? ხო. რა ნომერი მიდის? რა მიშრალავთ ხთან? არა, შენთვის გემოვნებ ჩემ. მე და ერთად რომ წავედი. წავედი, დავაი. რუამარც. რამე საჩუქრის გაკეთებას და მილოცვას აპირებს საყვარელი ქალისთვის? არ ყავს. არ ყავს? ისე რომ რომელიმე ქალი გააბედნიე რომ თუ გაქვს რამე იდეა. ნახოთ, როგორი ამინდი იქნება. ესე აუ რა ლამაზი გოგოები მოდიან ახლა აი შენთან მოვიმართები ერთი კითხვა გეხვეწები სარომატო თუ გაუკეთებიათ შენთვის ისეთი საჩქარი რომელზეც აი გული წაქსვლია ან რაღაც მე არ წამსვლია რა გაუკეთები რავი ყვავილები კვილეული თუ ქონია ესეთი განსხვავებული 8 მარტი რომ მითხრა რომ აი ნამდვილ ქალად გიგძნია თავი რავი არა ჯერ აი ეს 8 მარტს რითი ახარებ ხოლმე ქალები ყვავილები აი რა ყვავილები დანებიურებ ხო? ვარდი, ვარდი, აუ. ვარდი, წითელი? აბა რა. ანუ თქვენ ხართ აი ესეთი სამაგალითო ადამიანი, რომელიც 8 მარტს ვერ გეტყვიან ყვავილებს ჩუქნი. გილოცავთ გოგოებო 8 მარტს. არაბს. ბევრი ყვავილები მაჩუქეს, ძალიან ლამაზი სურპრიზი იქნება, მაგალითად მე ველოდები რომ უნდა წავიდეთ სადმე. ვაიმე, ვაიმე რა არის, ეხა აი ვაიმე რა, რა არის, ვაიმე. აუ რა დღესია, ამათ რა თუნდაც ეხა 8 მარტის სუიზეთი ბედნიერები არიან და საყვარლები. როგორ ხარ ბაბუ, როგორ? და რაი რა როგორ გახარებს ხოლმე 8 მარტს რომ მითხრა? ყველანაირად რა დაგონ და ხარ არ ვიცი. რითი განებივრებს ყავილებით, ოქროულით? ხაც და ყავილებითაც. სა 8 მარტო ფოტო გადავიღოთ მე და შენ ერთი, ხო? ხო? ვერ გავიგე. ხო? სა 8 მარტო ფოტო ერთი. გაიგე მე ბიჭო. ოსტივი უკვე ტელევიზიაა.